გამარჯობათ. მედია კავშირი ობიექტივი პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას აგრძელებს. თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემა მემკვიდრეობას. მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი ნინო მიქიაშვილი ვარ. დღევანდელი გადაცემის სტუმარია ბატონი ბაადურ კუპრეიშვილი, ექსპერტი ძეგლთა დაცვის საკითხებში 50 წლიანი სტაჟით, გამოცდილებით, ცოდნით და წესიერებით. პირადად მე, ვინაიდან ბატონი ბაადური ხშირად არ არის ხოლმე ტელევიზიების სტუმარი, ჩვენთან სულ მეორედ არის ეთერში, მინდა ცოტა უფრო ვრცლად გიამბოთ მეც მის შესახებაც და თხოვ მასაც, რომ თავადაც გიამბოთ მისი საქმიანობის შესახებ. პირადად მე, ბატონი ბაადურ კუპრეიშვილი, გავიცანი 2008 წლის ბოლოს, როცა თანმიმდევრულად ვაშუქებდი თურქეთ-საქართველოს შორის ხელშეკრულების გაფორმების თანდევ პროცესს. შეგახსენებთ, რომ ყოფილი ხელისუფლების დროს ოშკის აღდგენის სანაცვლოდ ბათუმში აზიზიეს მეჩეთის აშენებისა და გარკვეული ძეგლების წარმომავლობის საკითხი, განსაზღვრის საკითხი განიხილებოდა. აი მაშინ მივედი გიორგი ჩუბინაშვილის სახელობის ეროვნულ კვლევით ცენტრში. გავიცანი ბატონი ბაადური მაშინ ჩუბინაშვილის ცენტრში მუშაობდა და დღემდე იქ მუშაობს. 2008 წლიდან მოყოლებული დღემდე პერიოდულად ვურეკავ დიდხანს ვესაუბრები, გამუდმებით ვუსვავ კითხვებს, როცა საქმე შეეხება ამა თუ იმ ძეგლს, ამა თუ იმ ძეგლის დეტალს, ტერმინს, როგორ ჯობია, რომ ვიხმარო ესა თუ ის ტერმინი, მაგალითად, როცა ვაკეთებ ხოლმე ვიდეო რგოლს, ესეთი ციკლი გვაქვს თქვენ, ალბათ გინახავთ ობიექტივში, ნახე საქართველოსთან ერთად. და ამავდროულად, როცა კითხვებს უსვავ, პერიოდულად პარალელურად საუბრობთ ხოლმე ჩვენს ახლოს წარსულზე და ძალიან ბევრი საინტერესო ამბის მომსწრე და მონაწილე გახლავთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. ბატონ ბაადურ, გთხოვთ ჩვენს მაყურებელს, ძალიან მოკლედ უთხრათ და მე ამ 50 წუთის განმავლობაში გვექნება საშუალება უფრო ვრცლად ვისაუბროთ, რომელ წელს მიხედვით ძეგლთა დაცვის სისტემაში და როგორ დაიწყეთ ზრუნვა მუშაობა ძეგლებზე. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ, ეს მოხდა 1971-71 წელს, სექტემბრის თვეში მოეწყო საქართველოს ისტორიის, არქეოლოგიისა და ეთნოგრაფიის ინსტიტუტის ეთნოგრაფიის განყოფილება, მოაწყო ექსპედიცია ჟინვალის წყალსაცავის მიმდებარე ტერიტორიების შესასწავლად, რადგანაც იქ დაგეგმილი იყო ჟინვალის წყალსაცავის მშენებლობა. აი სწორედ იქ იყო არქეოლოგიური ექსპედიციაც და არქეოლოგიური ექსპედიცია, ეთნოგრაფიული ექსპედიცია, ბიოლოგები, აბსოლუტურად ყველა დარგის წარმომადგენლები მუშაობდნენ აი ამ ჟინვალის სამშენებლო ტერიტორიის შესასწავლად. და მე მივიღე ეთნოგრაფიულ ექსპედიციას. ჩვენი ხელმძღვანელი იყო არაჩვეულებრივი პიროვნება, ბატონი ილია ჭონია, რომლისგანაც ბევრი რამ აი იქ სწავლის პერიოდში შეთეორიულად თქვაც სწავლობდით, მაგრამ პრაქტიკულად ძალიან დიდი გამოცდილება მივიღე. ამის შემდეგ, ამ ექსპედიციის ჩამოსვლის შემდეგ, კულტურის, ვიცოდი რომ კულტურის სამინისტროში არსებულ ძეგლთა დაცვის სამმართველოს ში უნდა შექმნილიყო სამეცნიერო მეთოდური საბჭო. ამ სამმართველოს ეს იყო, მაშინ კულტურის მინისტრი გახდათ ბატონი ოთარ თაქთაქიშვილი. ამ სამმართველოს უფროსი იყო ბატონი თეიმურაზ კანდელაკი, არაჩვეულებრივი არქიტექტორი. და აქ შეიქმნა ძეგლთა დაცვის საზოგადოება 1972 წელს, რომლის ხელმძღვანელი გახდათ ბატონი დავით მამისაშვილი, მისი მოადგილე ბატონი ზვიად გამსახურდია. და აქ საქართველოს პირველი პრეზიდენტი. საქართველოს პირველი პრეზიდენტი. მე მინდა ვაღიარო ისიც, რომ რეკომენდაცია გამიწია ბატონ თეიმურაზ კანდელაკთან, ხელოვნება წოდნე ბატონ თენგიზ ფერაძემ, რომელიც ბოლოს სამხატვრო აკადემიის რექტორიც გახდა, სამწუხაროდ ადრე გარდაიცვალა. და აი დღიდან, ესე რომ ვთქვა, ჩავთვალოთ 71 წლიდან დღემდე ვემსახურები აი ამ საქმეს. შემდეგ ეს სამეცნიერო მეთოდური საბჭო და სამართველო, რომელიც რამოდენიმე თანამშრომლისაგან შედგებოდა, გარდაიქმნა 1978 წელს კულტურის, ისტორიისა და ძეგლთა დაცვის სამეცნიერო მთავარ სამმართველოდ
რომლის ხელმძღვანელთაც დაინიშნა ბატონი ირაკლი ციციშვილი. Და აი დიდებული ქართველი. ძეგლებზე მზრუნველი. მზრუნველი და ნუ საოცარი პიროვნება ძნელია, მასე რაიმე ისეთი ნუ უბედნიერესი ადამიანი ვარ, რომ მომიწია ისეთ ადამიანებთან მოღვაწეობა, როგორიც იყო, ვთქვათ, კულტურის მინისტრი ბატონი ოთარ თაქთაქიშვილი, სამართველოს უფროსი თეიმურაზ განდელაკი, დავით მამისაშვილი, ბატონი ზვიად გამსახურდია, აი ამათ ხელში გავიზარდე, ესე რომ ვთქვათ, და ვიყავი აი ამ დარგის, ესე ვთქვათ, ამ დარგში საყვარებული. აი მე ასე მსმენია არაერთი ადამიანისგან, რომ ოთარ თაქთაქიშვილის დარი კულტურის მინისტრის საქართველოს არტყოლია არასდროს. Ну, მეც ვიზიარებ ამას, მეც ამის მომხრე ვარ. ამ აზრის ეს იყო უდიდესი პიროვნება, ინტელიგენტი, არაჩვეულებრივი კომპოზიტორი და არაჩვეულებრივი მოსაუბრე და არაჩვეულებრივი მართველი და ისეთი ყურადღებით ექცეოდა თანამშრომლებს, რომ მეტი არ შეიძლება. მასთან შესვლა არ იყო, ესე ვთქვათ, თანამშრომლების შეს, არა მარტო თანამშრომლების, მას კვირაში ორჯერ ჰქონდა მოქალაქეების მიღება და ღებულობდა მოქალაქეებს. დღეს მე მგონია, რომ ესეთი სისტემა არ არსებობს, რომ კულტურა საერთოდ მინისტრებთან შეიძლებოდეს შესვლა მიღების. Შენ როგორ მოხდით ერთხელ მინისტრთან? აი 2019 წლის 16 ივლისს 2 საათის განმავლობაში მეც მეჭირა საყვირი სამინისტროს შენობაში და ვითხოვდით შეხვედრო და კულტურის მინისტრი, კულტურის და განათლების, ვინც ბრძანდებოდა და 2 საათის მერე გამოვიდა და მერე შეხვდა. ტელევიზიებს იქებდნენ. აი ამ ფორმით შეხვდით მაშინ. ხო, აი აქ ცოტა-ცოტა სხვანაირად იყო, მერე შეიცვალა. თვითონ ირაკლი ციციშვილი როგორი ადამიანი იყო? როგორი ადამიანი, როგორი მართველი, როგორი ზრუნავდა ძეგლებზე? არაჩვეულებრივად. აი ახლა მე მაქვს აქ წარმოღებული მაქვს ჩემს არქივში მაქვს შენახულია ბატონ ირაკლის დამუშავებული აქვს გეგმა ძეგლების სარესტავრაციო ძეგლების ნუსხა აქვს გაკეთებული დაწყებული 1987 წლიდან 2000 წლის ჩათვლით. ანუ ამ პერიოდში რა უნდა გაკეთებული? რა უნდა გაკეთებულიყო და აქ არის უამრავი და თან მითითებული აქვს საუკუნეების ზოგან თარიღის და თანხაც რა. თავისი ხელით გაკეთებულია? ა? მისი ხელით გაკეთებული. მისი ხელით არის, მისი ხელით არის აი მინაწერები გაკეთებული, აი ნახე. დიახ, და რუსულად, დიახ. ხო, არის მისი. და აი ამ რამდენი ძეგლი აქ და აქედან დღეისთვის რა არის გაკეთებული? ამის თქმა გამიჭირდება, საკმაოდ მოცულობითია. აი ახლა აქ როგორ არის, იცი, ეს ძეგლი რამოდენიმე ჯერ მეორდება ამ იმასი, იმიტომ რომ ძეგლზე მუშაობა სწრაფად არ სრულდება. ძეგლი რესტავრაცია, ვარეგამ გამოვიყენებ ამ კითხვას და ძეგლის რესტავრაცია ურთულესი ურთულესი საქმეა. ძეგლის რესტავრაცია ეს არ არის ჩვეულებრივი მშენებლობა და ეს არ არის ესე ვთქვათ ახალ არქიტექტურას როქმნის ადამიანი დაშენებს. ეს არის მშენებლობა მეცნიერება. სამწუხაროდ დღეს ეს მიმართულება ცოტა სხვანაირად არის. რესტავრაცია შეცვლილია რეაბილიტაციით. რეაბილიტაცია შეხმარობენ, ხო, ამიტომ? არ ვიცი, რატო არ ხმარობენ რესტავრაციას? არც კონსერვაცია შეიძლება კიდე იხმარება, შეხება, მაგრამ რესტავრაცია საერთოდ არ იხმარება, შეხება. ესე იგი, მოდით თან კონსერვაციასაც გონი ხანდიხან არ. კონსერვაცია ნიშნავს არსებული მდგომარეობით დაკონსერვება. დაკონსერვება რო შეჩერებული იქნეს ის, რაც შემოხდა. რეაბილიტაცია რას ნიშნავს? რეაბილიტაცია, ну, გაკეთებას ალბათ. მე რეაბილიტაციის განმარტება სხვადასხვა კონტექსში ხმარობ. სხვადასხვა კონტექსში. ეხლა მაგალითად ვთქვათ, კეთება ასფალტის რეაბილიტაცია. და ამ დროს ძეგლის რეაბილიტაციაც მიდის? ისიც რეაბილიტაციაა, როცა ის მე უბრალოდ კნინდება აი რესტავრაციის ის, აი თვითონ რესტავრაცია ეს არის მეცნიერება.
რესტავრატორი, ამავე დროს მეცნიერია, მან უნდა გამოიკვლიოს ის ფენები იქ რა არის, ახალი დანამატი, თქვა პირვანდელი ფენა არ არის, იქ უნდა მოიძიოს ის პერიოდები, ის საუკუნეები, სადაც შემორჩენილია უფრო მეტი და უნდა იქიდან ანალოგია აიღოს. Ну, რთული პროცესია, რესტავრაცია ძალიან ადვილი საქმე არ არის და ამდენად მე ვისურვებდი, რომ ის დამოკიდებულება რესტავრაციისადმი, რაც იყო ადრე, ალბათ აი ესე უნდა წარიმართოს, არა? როგორც მე რაც თქვენ გამსმენია, თქვენი მეგობრების გამსმენია, ესე იგი დღევანდელი ვითარება, აი ბოლო წლების, ბოლო როგორ ვთქვა, 15 წლის დაახლოებით ესე ვთქვა და იმ პერიოდის, რომელზეც ახლა თქვენ მძანებთ და დოკუმენტიც გვაჩვენეთ, ირაკლი ციციშვილის შედგენილი დოკუმენტი. მე ძალიან დიდ როგორც თეთრსა და შავ შორის ისეთ დამოკიდებულებას და განსხვავებას ხედავ. მე არაპროფესიონალი შორიდან. რაშია საქმე? ხან ცოტა ახლო და ახლა ჩვენ აი ესე ვთქვა ამ რესტავრაციასთან დაკავშირებით მაშინაც აი ვთქვა გაკეთდა ძეგლების აღდგენა, კეთდებოდა რესტავრაცია, მაგრამ სამწუხაროდ ამას მოყვა ისეთ რა. აი ახლა კაცში გვაჩვენებენ, გვაჩვენეს დემეტრე მეორის ფრესკა დავით გარეჯიდან. ეს უკვე რადგან გვაჩვენეს, მოდით ვისაუბროთ აი მე მინდოდა დავით გარეჯიდან დაკავშირებით. დავით გარეჯიდან დაკავშირებით თქვენთვის მინდოდა დამესვა ესეთი კითხვა. და აი ამ ფრესკის ფოტოასაც ეხება. ჩვენში მუდამ იყვნენ და არიან ადამიანები, ბატონო ბაადურ, რომლებიც სატარებენ ჩვენს ქვეყანაში უცხო ქვეყნის ინტერესებს. და ზუსტად აი ასეთების გამო რო დღეს მე ჩემი აზრით გვიწევს იმის მტკიცება, რომ ჩიჩხიტური და უდაბნო არის ჩვენი და არა სხვისი და სხვა ქვეყნის. აი ამის მტკიცება გვიწევს და სამწუხაროა, რომ დღეს გადაცემები ეძღვნება იმ თემას, იძულებულები გავხადეს ესეთმა ქართველებმა, რომ ამტკიცო, რომ დავით გარეჯი შენია და არა სხვა ქვეყნის, ხო? თქვენ 1982 წელს მუშაობდით, აღწერეთ იქაურობა, მაშინდელი მუზეუმ-ნაკრძალი. ეხლაც არის მუზეუმ-ნაკრძალი, მე მგონი, მაგრამ ამ მიმართულებით რაღაც არავინ არაფერს არ ლაპარაკობს. როგორი ვითარება იყო მაშინ? ეს უდაბნო და ჩიჩხიტური საკითხი, კითხვის ნიშნის ქვეშ იდგა. მე მოდი მაშინ თავიდანვე დავიწყებ ამ მუზეუმთან დაკავშირებით საუბარს. მუზეუმ ნაკრძალი და მე ეს ფოტოები დავაბრუნოთ ისევ ფრესკების და აი ამ შეიქმნა, რადგანაც ძალიან რთული სიტუაცია იყო დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსების, რომელიც ესე ვთქვა, საერთოდ მიტოვებული იყო და იქ გამეფებული იყო ესეთი მეცხვარეები და ცხრის ჩანს ერთ-ერთი ცხრის, აი ეს არის ახლა მონასტერი ჩანს, ეს არის სატრაპეზო, უდაბნოს მონასტრის სატრაპეზო, რომელზედაც ის კარგად ჩანს, აი ეს ფრესკა, რომელზედაც არის მეროვნება გამოსახული, არის თეატრის ხაზებით, ის რესტავრირებულია, კონსერვაცია ფაქტიურად, კონსერვაცია აქვს გაკეთებული. და ამაზე ცოტა მოგვიანებით უფრო ვისაუბრებ ამ ემაზე და აი მუზეუმი შეიქმნა იმისათვის, რომ დაცული ყოფილიყო გარკვეული სამონასტრო კომპლექსი, იქო სამხედრო პოლიგონი იყო, თავისთავად ის სამხედრო პოლიგონი წემსებისგან და პოლიგონისგან, პოლიგონი აზიანებდა, ამას წემსებიც დაემატა და მთლიანად თავლად იყო გადაქცეული, თქვა სამონასტრო კომპლექსი. ამიტომ გადაწყდა 1076 წელს შექმნილიყო მუზეუმ-ნაკრძალი დავით გარეჯის და შეიქმნა ეს მუზეუმ-ნაკრძალი და იქ დირექტორად დაინიშნა ვიქტორ ბაცაცაშვილი, დედოფლის წყაროდან იყო ეს პიროვნება, მაგრამ მან იქ ისეთი რთული მომენტები იყო რაღაცა, ნუ ვერ გაძლო იქ ამ საქმის შესრულება და 5-6 თვე იყო თუ არ ვცდები და გმირობის ტოლფასი მამაცობა იყო მაშინ, მაშინ დაგარეს და აი სწორედ აი ესეთი იყო ის პიროვნება, რომელიც აი ბატონი ვიქტორის წასვლის შემდეგ ვინც დაინიშნა, ეს იყო ბატონი ილია ქვლივიძე. გვისმენს ახლა ბატონი ილია, ძალიან საინტერესოა, ჩემო ილია მოგესალმები, ჯანმრთელობას გესურებს და კარგად ყოფნას გესურებს შენი ლამაზი ოჯახით.
ამ პიროვნებამ თითქმის 3 წელი მოუნდა თლიანობაში, რომ ვთქვათ, თლიანად გაანთავისუფლა მთელი სამონასტრო კომპლექსი დავით გარეჯის, მათ შორის უდაბნოც. რისგან? ცხურისაგან, ესე რომ ვთქვათ, რა. ცხურის ფარებისაგან თლიანად გაანთავისუფლა ეს სამონასტრო კომპლექსი. კომპლექსში იყო, მე მგონი, თვითონაც. ეხლა რა არის იცით ქალბატონო? აი, ხმარობთ ხოლმე სიტყვას დავით გარეჯის. დღეს არის აი საზღვართან დაკავშირებით ძალიან ესეთი სხვადასხვა მოსაზრებებია გამოთქმული. მე მინდა ერთი რამ ვთქვა, რომ ჯერ ერთი, როდესაც აჩვენებენ დავით გარეჯეა საუბარი, ძირითადად ჩანს ლავრის მონასტერი. აჩვენებენ სულ აი კეთილ მოწყობილია ძალიან კარგად და აჩვენებენ ლავრის მონასტერს. და ვიძახით დავით გარეჯი, დავით გარეჯი არის. არ იქნებოდა ცუდი თუ დავით ლავრასთან ერთად ვაჩვენებდით იქვეა დოდოსკა, იქვეა წაბებული, იქ არის ნაციტემელი და რამოდენიმე სამონასტრო კომპლექსები. და რაც შეეხება ჩიჩხიტურს და უდაბნოს, მხოლოდ ქედის ჩვენება ხდება ტელევიზიაში, ქედს აჩვენებენ და გამოჩნდება ხოლმე აღდგომის ეკლესია, შვერი ლაფსიდიანი დარბაზული ეკლესია არის, რომელიც აღდგენილი იქნა 2007 წელს ჩაუტარდა რესტავრაცია აი იმ ქედზე და იქვე არის წამებულის ეკლესია, კიდე ის დაზიანებულია ცოტა მეორე მხარეს. ეხლა რა არის? მე მომიწია მუშაობამ 1982 წელს ლავრის მონასტრის ინვენტარიზაციის ჩატარებისათვის და მასთან მეmit უდაბნო და ჩიჩხეტური და ნათლიმცემელი უნდა გავგეკეთებინა კიდევ. დავიწყე ჩვენ, რა თქმა უნდა, ეს იყო მაშინ რა თანამდებობა გეკავათ თქვენ? მაშინ მე ვიყავი ძეგლთა დაცვაში, იყო პასპორტიზაციის განყოფილება და პასპორტიზაციის განყოფილების უფროსის მოადგილე გახდი. აი მაქვს დღიური, რომელიც აქ ჩაწერილი მაქვს, რომ უდაბნოში აი ესეთი იმისი დღეს როგორც იქნა გამოვიდა ამიდი. ძალიან ცუდი ამიდი იყო აპრილის თვე და დავიწყეთ მუშაობა, ნუ ესე. ესეთი და ჩვენ გავრთხილებული ვიყავით, რომ საზღვარი გადიოდა ხევზე. და მე ჩემს ექსპედიციაში იყო ქალბატონი თამრიგო ჩეიძე, მარიამ ბაღდავაძე ქალბატონი, სამწუხაროდ ის გარდაიცვალა და ახალგაზრდა არქიტექტორი, რომელიც შემდა სამწუხაროდ ისიც გარდაცვლილა, ლადო გიორგაძე. ჩვენ ოთხნი მუშაობდით. მე ამათ კაცრად ვაფრთხილებდი, როდესაც მივდიოდი და ჩვენ ვიწყებდით სამუშაოს აღდგომის ეკლესიის მხრიდან. ესე იგი, ეს ქედი აღმოსავლეთით არის ლავრის მონასტერი, სამხრეთ-დასავლეთით არის უდაბნოს და ჩიჩიტურის მონასტერი, ჩიჩიტური ცოტა ზევით და აი ამ ქედზე. ესე იგი, მისასვლელი გზა იყო ავდიოდით აღდგომის ეკლესიაში და იქიდან ვიწყებდით მუშაობას და ყველას ვაფრთხილებდი ჩემს ექსპედიციის წევრებს, რომ ფრთხილად ფეხი არ დაგვიცურდეს, თორემ აზერბაიჯანში ამოვყოფთ თავს. ესე იგი, ის ფერდი თლიანად იყო უდაბნო და ჩვენ ესე ვიყავით გაფრთხილებული, რომ საზღვარი გადიოდა აი იმ ხევზე. ამდენად იქ ჩვენ არც არავინ არ შეხვედრია, ალბათ არც კი შეხვდებოდა. მესაზღვრები? არა, მაგრამ გაფრთხილებული ვიყავით ჩვენ რაიონის ხელმძღვანელებისგან, რომ იქით არ გადახვიდეს. და ამიტომაც მე ვერაფრით ვერ მოახერხე და დღესაც ვერ ხერხდება, როგორ ჩანს, რომ გადამეღო უდაბნოს ფასადი. მე რო უდაბნოს ფასადი გადამეღო ამ იმისი, ამ კლდის ფერდის ფასადი, უნდა წავსულიყავი აზერბაიჯანის საზღვარი გადავსულიყავი. ამიტომ აი ეს ვერ მოხერხდა. აქედან გამომდინარე, ჩემთვის გაუგებარია, როდესაც საუბარია იმაზე, რომ ეს არ არის დღეს, ეს არის აზერბაიჯანი და საზღვარი გადის ქედზე. მე ვერავის, ვერაფერს ვერ დავწამებ და ვერ მივანიშნებ, მაგრამ ის რაც მე ნახე, როგორც გავიარე, როგორც ვიცოდი, მუშაობდი იქ, დავდიოდი,
საზღვარი გადიოდა ხევზე და არა ქედზე. და აი ის მომენტი, როდესაც საუბარი არის, რომ ყოფილმა პრეზიდენტმა ბრძანა იმათო ქედზე მივეციტო, აი ქედზე შემოსული თავიანთი შიდა ტერიტორიის გასაკონტროლებლად. ჩემთვის გაუგებარია იმ ქედზე რომ მოხდება ადამიანი. ის ქედი მთლიანად აკონტროლებს საგარეჯოს რაიონის გარკვეულ ნაწილს, საკმაოდ დიდ ნაწილს, ყველა მონასტერს თითქმის, დავით გარეჯის, ასევე გარდაბნის ტერიტორიასაც და ასევე დედოფლის ღაროს ტერიტორიასაც. ის ქედი ისეთი სტრატეგიული დანიშნულება. ანუ იმიტომ მივეციო, რომ უფრო კარგად გავაკონტროლონ, ესე იგი, ესე გამოსულა. მე ახლა ამაში, მაგრამ აი ეგ მემკვიდრეობის სამართალდამცავების გასარჩევია და იმედია გაჩნდა. მე ამაში ამ მიმართულების სხვა ვერაფერს ვერ ვიტყვი და საოცარია ის არის, რომ აი მე მაგალითად პირველად, სულ პირველად, რომ პრობლემებია ჩიჩხიტურისა და უდაბნოს მონასტერზე, ეს გავიგე 2006 და 7-ში და მე მაქვს ამოღებული, აგერ არის ერთი ამნაწერი, რომელიც ნუ გაუგებარია სამშობლოს, ეს გაზეთი, ეს არის ახალი თაობა და მაქვს გაკეთებული, ეს არის 27 მარტი 2007 წლის. აქ წერია: დავით გარეჯი ტურისტულ ზონად არ უნდა გამოცხადდეს. და ჟურნალისტი არის სოფო ჩიხლაძე, რომელიც აღნიშნავს, რომ კულტურის მინისტრმა გოკა გაბაშვილმა განაცხადა, რომ ლავრაში, რაღაც აი, რომ სიმშვიდე დამყარდეს, ესე იგი ამ ურთიერთობებში უნდა შეიქმნას ერთობლივი აზერბაიჯანთან და საქართველოსთან არმე ერთობლივი ტურისტული ბაზა. აქაც არის გამოხმაურება ამ საუბაზე, სხვადასხვა მოქალაქეები ჩვენი ამბობენ, რომ შეუძლებელია. ისეთ არის ლავრა და დანარჩენი სხვა სამონასტრო კომპლექსები დღეს საპატრიარქოს საკუთრება. ეს არ არის სახელმწიფოს საკუთრება, ეს არის საპატრიარქოს საკუთრება. მესაკუთრები არიან, და ეს კონკორდატმა 1990-ის მიღებული იმიდან კონკორდატი და 99-ში 2002-ში ზუსტად 99-ში მე მგონი ეს გადაცემულია და შემდეგ კიდევ იქ მამათა მონასტერია ლავრაში, ეს მოქმედებს ეს მონასტერი. აი იქ ტურისტული ბაზის შექმნა როგორ უნდა, საიდან უნდა მისულიყვნენ? ბატონო ბაადურ, მაგათ რო დაცლოდათ, დავით გარეჯს გაუფორმებდნენ სხვა ქვეყანას, საერთოდ მე მგონი აი გამოჩნდა ეს ისეთ განცხადებებს აკეთებენ. აი ჩემი იმიდან მე ყველასთან ყველას ბოდიში ვხდი, მაგრამ აი როდესაც რეაქციაში იყო გადაცემა და ის ადამიანი რომელიც გამოუშვეს და შეხვდნენ და გადაცემა იყო, მე იქ დავინახე ჩემთვის ძალიან დიდად საპატივცემულო სამი ადამიანი, რომლებმაც ძალიან დამწყვიტეს გული მათი იქ ყოფნით. ერთი მაინც მინდა აღნიშნო, მე ფიქრია ჩიხრაძის იქ ჯდომამ ჩემზე, იმიტომ რომ მას სტუდენტობიდან ვიცნობდი. მანამდე ნაციონალებთან ერთად ზის და არაჩვეულებრივი თაობა იყო ფიქრია ჩიხაძის, თედო ისაკაძის, ნიკო ნიკოლოზიშვილის, დათო ტურაშვილის, ესენი არაჩვეულებრივი ახალგაზრდა სტუდენტები როდესაც იყვნენ. ირაკლი ციციშვილის კაბინეტი ეს და ბატონ ვახტანგ ცინცაძის. მოსვენება არ ქონდათ აი ამ სტუდენტებისაგან, დავით გარეჯის ამბავშიც ჩართულები იყვნენ და დღეს მე ვხედავ ფიქრია ჩიხრაძეს, რომ არ ვიცი, რადგან რეაქცია ახსენით მაშინ. ჩემთვის ეს ძალიან გაუგებარი იყო, ყოველ შემთხვევისათვის მე იქ ფიქრია ჩიხრაძე არ უნდა მეხილა. ბატონო ბაადურ, რადგან ახსენით გადაცემა რეაქცია, მე მინდა ვთქვა, რომ თავმოყარი ადამიანი დღეს ინგა გრიგოლიასთან არ მივა და არ დაჯდება. ის გადაცემა, რაც მან პატრიარქთან მიმართებაში გააკეთა და ვინც იმის შემდეგ მე ვერ წარმომიდგენია ნორმალური ქართველი თავმოყარე და საერთოდ ამ ადამიანთან როგორ უნდა მივიდეს და დაჯდეს.
მე ახლა რადგანაც აი ესეთი საუბარია, აი ეს და უნამუსობის განსაზღვრა. აი ეს ნუსხა რომ აქვს სარესტავრაციო ძეგლების. დიახ. აი აქ არის შეტანილი არის 1998 წელს რესტავრაცია უნდა ჩატარებულიყო, აი ჩვენ ნახეთ ფოტო ერთი უდაბნოს მონასტრის სატრაპეზოში, სადაც ხატრობას გაუკეთა კონსერვაცია, მაგრამ იქ სამუშაოები საკონსერვაციო, ფაქტიურად საკონსერვაციო სამუშაოები იყო იქ ჩასატარებელი იმ სატრაპეზოში, სადღაც აი ეს მაგიდებია იქ რო ჩანს, თითქოს ჩამოსაჯდობია, მაგრამ ეს არის და ასევე თვითონ მონასტრის 1994 წელს გეგმაში ეს და დავით გარეჯის უდაბნოს მონასტერი სარესტავრაციო გეგმაში იყო შეტანილი. ასე რომ ესენი რომ არ ყოფილიყო უდაბნო, რომ არ ყოფილიყო საქართველოს ტერიტორიაზე, იქ რესტავრაცია ვერ ჩატარდებოდა. ერთადერთი მონასტერი რომელიც არის აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, აი რუკასაჩვენებენ თქვენი საუბრის პარალელურად. ხო, აი ეს არის ახლა დავით გარეჯის მუზეუმ მანდარის სქემატური, ნუ დავით გარეჯის მუზეუმ ნაგზალის, სადაც ვითითებულია 12 მონასტერი, მათ შორის უდაბნო და ჩიჩხეტურის, რომელიც შედიოდა მუზეუმ ნაგზალის დაქვემდებარებაში. ეხა 14 შედის, როგორც მე ვიცი, 14 მონასტერი. აი აქ არის თავარი, ეს არის რომ მე ახლა ეს იმიტომ მოვიდანე, რომ ეს უკვე სხვა რუკა, ეს ფერადი რუკა. ეს არის, იცი? ამ რუკაზე არის იყო საუბარი ესეთი გაიჟღერა, რომ პატიაშვილის დროსაც იყო პრობლემები ამ დავით გარეჯისთან დაკავშირებით. მართალია იყო პრობლემები, მაგრამ იქ არ ყოფილა პრობლემა უდაბნოსთან და ჩეჩხეთთან დაკავშირებით. უდაბნო და ჩეჩხეთური ეს არის საქართველოს ტერიტორიაზე. იქ იყო საუბარი, რომელიც პროექტის გაკეთებაში მონაწილეობას ღებულობდა თეიმურა ზაბრამიშვილი, არქიტექტორი, რესტავრატორი, რომელიც კურირებდა არქიტექტურული თვალსაზრისით მუზეუმს, მუზეუმ ნაგზალს და მისი მონაწილეობითა ეს პროექტი დამუშავებული. აქ ვიდეოდა საუბარი იმაზე, რომ ბერთუბანი მონასტერი შეერთებოდა იმ ტერიტორიას, აი სადაც ხევი რომ გადის და უდაბნოს მიერთებოდა ეს ტერიტორია. და ამისათვის აზერბაიჯანს ჩვენთვის უნდა გამოიღო 510 ჰექტარი მიწის ფართობი. სამაგიეროდ ამის მომიჯნავით ჩვენ, ესე იგი აღმოსავლეთით მხრიდან ჩვენ სანაცვლოდ უნდა მიგვეცა ჩვენი ტერიტორიიდან 510 ჰექტარი მიწა. ეს პროექტი 99 წელშია გაკეთებული. მაგრამ შემდეგ მოგხსენებათ, ეროვნული მოძრაობა დაიწყო და ეს აღარ განხორციელდა. ამაზე იყო საუბარი. სადმე არსებობს? სადმე არსებობს ეს პროექტი? აი ეს დოკუმენტის სახით. მე რო წარმოვადგინე, ეს დედანი მისი ინახება იქ არის მითითებული ლიტერატურის მუზეუმში. დედანი აი ამ რუკის, ამ პროექტის, ესე ვთქვათ. აი რომ ეს უნდა გადაცემულიყო. ამიტომ მე მგონი ცოტა ღრმად დაფიქრება გვჭირდება იმისა, რომ გავიაზროთ, აი როდესაც ისეთ რა არის. ეხლა მე დავით გარეჯისთან დაკავშირებით თქვენ გაქვთ ერთი ძალიან ძალიან საინტერესო ისტორია კრემლიდან, რომ ჩამოვიდა სტუმარი და მე თქვენ დიახ ძალიან საინტერესოა და გთხოვთ უამბოთ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს. ეხლა 1988 წელს, 89 წელს საქართველოში სტუმრად ჩამოვიდა ცენტრალური კომიტეტის ერთ-ერთი მდივანი ლიგაჩოვი. ბატონ ირაკლიმ გაცნობეს, რომ ერთ-ერთ დღეს ლიგაჩოვი მიბრძანდება პოლიტექნიკურ ინსტიტუტში და შეხვედრას აწყობს პროფესორ მასწავლებლებთან. ბატონ ირაკლიმ ერთ დამიბარა და მეუბნება, მე ახლა თქვენ გადმოგცემთ ბაადური ერთ-ერთ დოკუმენტს, რომელიც ეს იყო გაკეთებული ჩვენი სამართველოს, მთავარი სამართველოს ბლანკზე. ტექსტი, რა თქმა უნდა, ეწერა რუსულად და ხელი უნდა მოეწერა
თავად ბატონ ირაკლი ციციშვილს, გიორგი ციციშვილს, მაშინ იგი იყო მწერალთა კავშირის თავმჯდომარე, ბატონ ანდრია ფაქიძეს, რომელიც წარმოადგენდა მეცნიერებათა აკადემიას და პრეზიდენტს ევგენი ხარაძეს, ბატონ ევგენი ხარაძეს და ბატონ ირაკლი აბაშიძეს. პირადად მე მივიტანე ამ ხალხთან ეს წერილი, რომელშიც ეწერა, რომ თხოვდა ლიგაჩოვს, მოკლედ, ძალიან მოკლე ისტორიით იყო, რომ იქ არის სამონასტრო კომპლექსი, რომელიც თავისი ღირებულება რაც გაჩნდა და სამხედრო პოლიგონია და აზიანებს აი ამ ჩვენს კულტურას. და ის თხოვდა, რომ არა გაუქმებას ვთქვათ იქ საბზოლოს და ვერც ეტყოდა ალბათ ამას, არამედ სროლის მიმართულების შეცვლას. სროლის მიმართულება ერთ-ერთი სამიზნე იყო ჩეჩეტურის კოშკი. ესე იგი ლავრის, ნათლიმცემლის, დოდოსკის აი მიმართულებით ხდებოდა ამის გასროლა. და ბატონ ირაკლი თხოვდა ლიგაჩოვს, რომ აი ეს როგორმე მომხდარიყო, რომ გადარჩენილიყო ეს ჩვენი ძეგლები განადგურებისაგან ამ სამხედრო აგრესიისაგან. როდესაც გიორგი ციციშვილთან მივედი და გაეცნო ამ წერილს, მითხრა, რომ შეხედე შენ ამ ჩემ მოგვარეს ჭკუა როგორ მომატებიაო. ეს იუმორში, რა თქმა უნდა, მაშინათვე ხელი მოაწერა ბატონ ანდრიამაც, ბატონ ევგენი ხარაძემ და ბატონ ირაკლი აბაშიძესთან რომ მივედი, წაიკითხა ეს, იჯდა, წაიკითხა, წამოდგა და მეუბნება. კიდევ 10 ფურცელს თუ მომიტან ესეც, ყველას ხელს მოვაწერო. აი ჩვენი აი ეს მოწინავე ინტელიგენცია აი ესეთი ავტომანებით შეხვდა ამ წერილის არსებობას. ეს წერილი გადაეცა მას და მინდა გითხრათ, რომ ამ წერილმა იმუშავა. იმუშავა იმ თვალსაზრისით, რომ სროლის მიმართულება შეიცვალა. ლულები გვერდზე გაწიეს. რომელიც ოდნავ კი გაიცვალა, აღარ ისროდნენ ჩიჩხეტურისკენ, აღარ ისროდნენ ლავრისკენ, აღარ ისროდნენ წამებულისკენ და ესე იგი აი ერთადერთი შედეგი აი ამ წერილისა, რაც ითხოვა, შესრულებული იქნა. რამდენიმე დღის წინ მომხდა რამბავზე, მინდა კითხოთ, მე ვიცი თქვენგან კითხეთ გადაცემამდე, მაგრამ მინდა რომ აყურებელს და მსმენელსაც ვამბოთ, 8 თებერვალს თქვენთან ჩუბინაშვილის ცენტრში მოსული იყო პარლამენტის კულტურისა და განათლების კომიტეტის თავმჯდომარე ქალბატონი თია წულუკიანი. ამაზე სერიალები აქვთ ტელევიზიებს, გარკვეულ ტელევიზიებს, მთავარ არხს, ფორმულა იმას, ტევე პირველს და თქვენი ცენტრიდან ერთ-ერთი თანამშრომელი ძიშდა და ამ შეხვედრაზე ილაპარაკა ისე, რომ თვითონ არ ყოფილიყო, თქვენ იქ იყავით და თუ შეიძლება რომ ეცით გვიამბოთ, როგორც ჩათვლით საჭიროთ ისეთი ფორმა. მე პირადად და მე თქვენი კომენტარიც შეაწერა ტელევიზიამ და არ გაუშვა. ხო, მე ამ ფაქტმა აღმაფრთოვანა და რა გითხრათ, რომ კულტურის განათლების და მის კომიტეტის თავმჯდომარე მოვიდა სამეცნიერო დაწესებულებაში. ინსტიტუტი, ერთადერთი ინსტიტუტია, მე მგონი, თუ მეშლება მოდიშვიხთი, კიდე თუ არის სხვა შემორჩენილი, ეს ინსტიტუტი შემორჩა დღეს საქართველოს, რომელსაც წელს უსრულდება 80 წელი, 1 აპრილს, 1951 წლის 1 აპრილს დაარსდა ქართული ხელოვნების ისტორიისა და ძეგლთა კვლევის ეროვნული ცენტრი, დღეს ესეთი სახელით არის, რომელმაც უზარმაზარი როლი შეასრულა ქართული ხელოვნების ისტორიის განვითარებაში. აქ ტარდებოდა სიმპოზიუმები, დამეგობრდა ჩვენი ინსტიტუტი ადრეულ პერიოდში იტალიის ქალაქ ბელგამოს ხელოვნების მუშაკებთან, იქაც ტარდებოდა ესე ვთქვათ კონფერენცია. პირველად ყველა შეეძლო საკითხი გამოეტანათ სხვადასხვა ქვეყნებს თავიანთი ხელოვნებისა და იმის, მაგრამ მესამე თუ მეოთხე კონფერენციის შემდეგ მთლიანად საქართველოს
ქართული ხელოვნების ისტორიას ეძღვნებოდა ეს კონფერენციები. მე ერთ-ერთი ბელგიელი ქალბატონი იყო, როდესაც სტუმრები ერთ-ერთ წელს სტუმრები ალავერში დავიყვანეთ და მეც მოვხვდი ამ ჯგუფში. ამ ქალბატონმა, როდესაც ალავერში შევედით, ამ ქალბატონმა ბრძანა, რომ ეხლა კი არ მიკვირს ქართველები ცეკვის დროს რატო დგებიან თითის წვერებზეო. ეხლა ეგ ყველასთვის ამან ცოტა ისეთი ის გამოიწვია, რომ რაშია და შემდეგ განმარტა თვითონ. აი აქ რო შემოდიხარ, შიდა ინტერიერის სივრცე ისე მოქმედებს ადამიანზე, რომ აღლაკ წევს. აი ეს არის ჩვენი ქართული არქიტექტურა, აი ეს არის ჩვენი ქართული სული, აი ეს არის ჩვენი ძალა, ენერგია, ყველაფერი ის, რასაც უაღრესად დიდ პატივს უნდა ვცემდეთ. ეს არ არის ჩვეულებრივი ნაგებობა. ვთქვათ, ეს არ არის ჩვეულებრივი გამოქვაბულები აი ამ სენაკებში. იქ ჩვენი წინაპრები, რომ იქ იმდენი ლოცვებია ჩატარებული და იმდენი სიყვარულია ამ ყველა იმ სენაკებში თუ სადგომებში თუ ეკლესიებში, მე არ გულისხმობ მხოლოდ დავით გარეჯელ, საერთოდ გულისხმობ ეკლესია მონასტრებს, რომლებმაც ჩვენამდის მოაღწიეს. ყველანი ისინი საგოგბანებელი არიან, უნდა გაისისხორცო. ეს ჩვეულებრივი ნაგებობა არ არის. ჩემთვის ყოველ შემთხვევისათვის ამდენი წლის მანძილზე 50 წელი გახდება სექტემბერში, რომ მუშაობ ამ ესე ნახევარი საუკუნე, ხო? ესეა, რომ ნახევარი საუკუნე ფრეშ ღერს მინიმუმ 50 წელი, ხო? ნახევარი საუკუნე. და იმდენად არის, ისეთ მე ჩემ ჯგუფს, გარკვეულ ჯგუფს ყავდა აღზელი, იყო ქალბატონი რუდა მეფისაშვილი. ერთვა გაანათლოს მისი სული. ეს იყო ღმერთი ქალბატონი. არაჩვეულებრივი, ეს სხვათაშორის პირველი პროფესორი ქალი არქიტექტურაში. იყო ქალბატონი რუდა მეფისაშვილი. როგორ გვასწავლიდა, როგორ გვაყრდა, სული მას გვეუბნებოდა. სანამ მე ექვსე გზნობა არ გაგინვითარდებათ, მანამდე თქვენ ძეგლებს ვერ შეიყვარებთ. სულ ვაინტერესებდა რა არის მე ექვსე გზნობა, მე ექვსე გზნობა, ვერაფერი. და ერთხელ მოვისმინე ერთი ფსიქოლოგის განმარტება ზუსტად ამ საკითხთან დაკავშირებით და თქვა, მეექვსე გზნობა ეს არის, რომელსაც იმას შენ შეისისხორცებ, ის შენი რო გახდება. არა გარედან უყურებ მას, არამე შიგნიდან უყურებ. შიგნიდან განიცდი და არა გარედან. აი ეს არის მეექვსე გზნობა და ჩემში არის, მე მგონი უნდა იყოს. ჩემიდან არ შემიძლია მე ამის შეფასება სხვა უფრო უნდა შეაფასოს, მაქვს თუ არა ეს გზნობა, მაგრამ აი ესეთი პიროვნებები იყვნენ და აი ესენი გზიდნენ. დადიოდნენ ჩვენ მან შემოგვატარა მთელი სამცხე ჯავახეთი, ქვემო ქართლი, განსაკუთრებით ქვემო ქართლს უყვარდა, იმიტომ რომ ქვემო ქართლში არის ყველაზე მეტი ადრეული პერიოდის ეთერში ძარია და თუ შეიძლება უპასუხოთ და მე გავაგზავნოთ. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. ალბათ ტექნიკური შეცდომა რაღაც გაიჩიშა. ბოდიშს გიხდით. ქვემო ქართლი უყვარდა განსაკუთრებით რუსულ და მეფისაშვილი. ადრეული პერიოდი. ყველაზე დაჩაგრული კუთხეა. რომ აი თქვა ბოლნისი ისონი არა, იქ სხვაც არის ადრეული პერიოდის ძეგლები და აი იქედან იწყებოდა ჩვენი სიყვარული. ამას აკეთებდა ეს ქალბატონი ჩვენი რუდა მეფისაშვილი, რომელიც დღეს მე ესეთი ძნელად მეგულება. ესეთი პედაგოგი და ესეთი ეხლა ამ ერთი კიდევ მინდა მეკითხეთ 8 თებერვალს რა მოხდა თქო, როცა გესტუმრად კომიტეტის და ამიტომ ეხლა ეს არის და აი ჩვენ ამ ინსტიტუტში მოვიდა ქალბატონი თეატრულგიანი. ჩემთვის ეს როგორ გითხრა, აი სიხარულის თავზარდაცემა იყო, რომ მე უამრავი მინისტრი გამოვიარე, უამრავი მინისტრის ხელში გამოვიარე, მართალია მე იმათ არავის არ უნახევარ, მაგრამ და კომიტეტის თავმჯდომარე და კომიტეტის თავმჯდომარე მოვიდა, მე არავის არ უნახევარ, მაგრამ მე ხომ მახსოვ საიდან ნახავდი გოკა გაბაშვილი რომ მოვიდა მინისტრად, გოკა გაბაშვილი რომ მოვიდა მინისტრად.
მან გააუქმა ძეგლთა დაცვის დეპარტამენტი, ისე გააუქმა, რომ კი რამოდენიმე თანამშრომლებს ერთხელ იქ მიგვიწვია და შეგფთა რა რაღაცა, მაგრამ არ მოსულა რას აუქმებს, არ უნახავს. აი იმ შენობაში რა სივრცეში ვიყავით, რას ვაკეთებდით, არ უნახავს. ხო შეიძლებოდა კარგი მოხვედა, მოვიდა ახალი ხელისუფლება, ახალი მინისტრი მოვიდა. მოდი და აუქმებ, ხო? გითხარით რომ აი ეს ჩვენ ახლა გვაქვს ესეთი ხედვა, აუქმებთ თქვენს იმას, მადლობთ გაწეული შრომისათვის, ზოგიერთ ჩვენ შევინარჩუნებთ და დანარჩენებმა, ნუ აი რაღაც ადამიანური მომენტი ხო უნდა იყოს და ყველა ძველი თანამშრომელი გაგვანთავისუფლა აბსოლუტურად. მაგრამ მე რაღაცნაირად თქვი არ ვეშვებოდი ნიკა ვაჩეიშვილს და ნუ მონიტორინგის სამსახურში გამოჩერა ორი წელიც ნახევარი და მე გამანთავისუფლა უცებ კიდევ ისევ. და როდესაც ვკითხე რატო გამანთავისუფლე თქვა, მე არაო და სხვაზე მიმითითა. და იმასთან რომ მივედი და თქვენ თურმე თქვენ მიგიღიათ მონაწილეობა და იმან ესე მიფასოხა. თქვენი განთავისუფლება ლოგიკას არ ექვემდებარებაო, დამცინა კიდევ რა. აი ესეთი დამოკიდებულებით მე მინდოდა მასთან შესვლა. შეხვედრა მინდოდა ბატონ გოგასთან. არაი ჩე რამე ჩემი პირადისთვის. მე და ჩემი მეუღლე ერთად მუშაობდით. ორივე გაგვანთავისუფლა. ორივე გაგვანთავის და ჩემი მეუღლე ლილა ჭედლიშვილი სპეციალისტო მას დიდი ღვაწლი მიუძღვის მუზეუმ ნაკრძალების შექმნაში. ახლა მე არ მიდა ამაზე მედი საუბარი, მაგრამ მან მოიტანა. ორივე გაგვანთავისუფლა და მინდოდა შესვლა, არა იმიტომ რომ დამაბრუნე, არა მე თქვა დამესვა ის საკითხები, ახლა მე ახა მაქვს ჩემს გულში ჩაწერილი ის რაც უნდა მე თქვა ბატონი გოკასთვის, რას მივაქციოთ ყურადღება, როგორ წავიყვანოთ ეს საქმე და ის და არ ხარშილაძე იყო მდივანი, ნუ ეს კატეგორიული წინააღმდეგი იყო ჩემი, რამდენჯერაც მივედი იმდე. ასევე სხვები თქვათ იყო რურუა. მე რურუას პარლამენტიდან მიცნობი და არა მინახავს პარლამენტში. პარლამენტიდან ყოფილა ვინმე როდეს ჩვენთან? ჩვენთან? არა, არავინ არ ყოფილა. და რომ და ამიტომ მე რა არის? გადაცემის დასრულებამდე 5 წუთი დარჩა. ქალბატონ, აი ჩემიდან რა უღრმესი მადლობა მოახსენო, რომ მეცნიერებთან მოვიდა. მე აი ახლა აღარ მინდა გადავიდე ის მეცნიერებს რა უყვეს და როგორ, მაგრამ ჩვენთან მეცნიერებასთან მოვიდა. მე და დაინტერესდა ჩვენი იმ სივრცით სად ვართ, რას რა და რო მოისმინა ამ ადამიანს აქვს არაჩვეულებრივი კულტურა მოსმენის. მე ეს დავინახე. გისმენს ბოლომდე, არ ჩაგეჭრება, მოგისმენს ბოლომდე და გაქცევს პასუხსაც. ძალიან მეიმედება და მე პირადად აი ამ სფეროსთვის აი როიტყვიან ხო ვიციან რომ აი გვირაბში შუქი, აი ჩემთვის გვირაბში შუქი გამოჩნდა. პირადად ჩემთვის. და მე არ ვიცი ახლა არ უნდა მოვიდეს, უნდა მე ვინ უნდა მოვიდეს, ეს მე ჩემი გადასასწრები არის. გადაცემის დასრულებამდე დარჩა 4 წუთი და მინდა კიდევ ერთი საინტერესო ისტორიის მოყოლა მოასწროთ. აი აქ სადაც ახლა ჩვენ ვივართ, გვერდით არის სააგენტოს შენობა, სადაც ადრე იყო ძეგლთა დაცვის სამმართველო, ხო ასეა ბაადურ? ამ შენობის ისტორია თუ შეიძლება გითხარით, როგორ გახდა ძეგლთა დაცვის სამართლოს საკუთრება? ოღონდ უნდა ჩავიტიოთ სულ სამ წუთში. მე მოგვაცხენებთ, რომ როდესაც 1978 წელს შეიქმნა ძეგლთა დაცვის მთავარი სამმართველო და ბატონი ირაკლი ძიშვილი დაინიშნა ხელმძღვანელად, მასში ცეკა მდივანი იყო ბატონი ედუარდ შევარდაძე. და თან თუ ახალგაზრდები გვისმენენ, უთხრათ რომ ამ დროს ვართ საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში, ცეკა მდივანი არის პირველი პირი ქვეყანაში. ქვეყანაში არის ედუარდ შევარდაძე და მან შექმნა ეს სამართველო, მისი დამსახურება. მან უთხ დაავალა ბატონ ირაკლის, რომ მოძებნე შენობა ნაგებობა, სადაც განთავსდები თქვენო. მან დიდი ღომში მეგობრობის ხიდის ახლოს 14 სართულიანი სახლი ნახა, რომ ცარიელი იყო და იქ მოთხოვა 3 სართული. როდესაც მივიდა ბატონ ედუარდთან და უთხრა, დიდი რას ლაპარაკობთ? თქვენო ცენტრში უნდა იყვეთო, ცენტრშიო. და აბა ცენტრშიო
ბატონო ედუარდო, აი ეს ალექსანდრეს ბაღში მდგომი შენობაზე უთხრა, ის შენობაო არისო მოსკოვის ბალანსეო. რა შეა მოსკოვის ბალანსეო? აქ იყო ამ შენობაში იყო მაღალი ძაბვის გადაცემის ხაზების საპროექტო ინსტიტუტი, რომელიც შენობა მოსკოვის ბალანსეო. ექვემდებარებოდა მოსკოვს. რო არ გამიზედეს, მოიხსნა ის ბალანსიდან და გადმოგვეცა ჩვენ. და თან ისიც თქვათ, ძეგლთა დაცვის სამმართველო პირდაპირ ექვემდებარებოდა მინისტრთა საბჭოს. 1991 წლიდან ძეგლთა დაცვის მთავარი სამმართველო გამოიყო კულტურის სამინისტროს და დაექვემდებარა მინისტრთა საბჭოს. მაშინ ჩერქეზია ქონდა. დაფინანსება, მე მგონი, თუ არ ვიცი, 10-11 მილიონამდე ადიოდა. და უდიდესი ფული იყო ეს. ძალიან დიდი ფული იყო, ძალიან დიდი ფული იყო. ეს ნიშნავს რას, ბატონო? კიდევ ერთი დეტალი თუ შეიძლება, რომ თქვა, აი ყურადღების თვალსაზრისით, ჩვენ ტრანსპორტი არ ყოლია, ჩვენი ექსპედიცია საქართველოს შემოვიარეთ, მოვიარეთ, ხო? ჩვენი დღიური იყო 2 ლარი და 60 თეთრი. პასპორტიზაციას რო აკეთებდით? რო აკეთებდით პასპორტი, სამივლინებო და ღამისთევა იყო სასტუმროში და 5 მანეთი იყო რა. ესე იგი 7 მანეთი და 60 თეთრით ჩვენ 4 კაცმა, ეს არის ცირა დადიანიძე, ეს არის ლადო ვარდოსანი, ეს ვარდოსანიძე ამავდროულად ჩვენი განყოფილების გამგე, ლადო გიორგაძე, ქეთინო ჩიხაძე, პაატა ბასიშვილი და აი ამ თანხით შემოვიარეთ მთელი საქართველო. ტრანსპორტი ხან ყავდა, იმიტომ რომ კულტურის სამინისტროს გარაჟი იყო და იქიდან გვაძლებდნენ მანქანას, ხან რაიონი გვეხმარებოდა, განსაკუთრებით რაიონი, ძირითადად რაიონები გვეხმარებოდა. და დასრულდა ჩვენი გადაცემა, ნუ დღეს რაც მოვასწარით, მოვასწარით საინტერესო ამბები და შემდეგისთვის გადავდოთ კიდევ ერთი საინტერესო გადაცემა თქვენთან ერთად. კი ბატონო, ნუ შეიძლება რა, აი ეს რაღაც ამგენზედაც მე დიახ, რაც დაგჭა სათქმელი, ძალიან საინტერესო გადაცემა გამოვიდა, გადაცემა მემკვიდრეობა დასასრულს მიუახლოვდა. მე ისევ ეთერში ვარ. მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი ნინო მიქიაშვილი, მომდევნო გადაცემამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.